და მივესალმე ზოგადად და მსგავსები ეს გამოფენებს, იმიტომ რომ ზოგადად აუცილებელი საჭირო არის ადგილობრივი მოსახლეობა ფლობდეს ინფორმაციას, თუ რომელი არასამთავრობო ორგანიზაციები მოღვაწეობენ ქუთაისში, თითოეულ ორგანიზაცია რას აკეთებს, რას საქმიანობს. როგორც ჩვენც გამოვიდით ჩვენი მიმართულებები, ჩვენი მიმდინარე პროგრამები, საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვუთხარით, რას აკეთებთ, ვინ არის ჩვენი სამიზნე აუდიტორია, ჩვენი მთავარი მიზნები. სამოქალაქო პირეული რეგიონებში წელს ტარდებები ილად. ჩვენი პროექტის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებული ვესაიდის მიერ. დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო 15-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია. დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო, რომ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებს წარმოედგინათ თავიანთი საქმიანობა და გაეცნათ ისინი ადგილობრივი მოსახლეობისთვის